გენაცვალეთ ბიჭებო, კარგები ხართ და თქვენც გენაცვალეთ ხალხო? როგორ ხართ? ხო ხართ მაგრათა, ჰა, როგორ მყავხართ? გილოცავთ დღევანდელ დღესა. მეც მე გესალმები, თქვენ გენაცვალეთ. მე და თქვენ გენაცვალეთ ჩემი უაზრად გატარებული ახალგაზრდობის უმრავლესი წელი. მაგრამ რას ულოცავთ, რაობა არის დღეს ამ? არაფერი შენ რო არ იცი. ტომ კრუზი დაბადების დღეა. რას მელაპარაკებ? ო! სულ აღარ მახსოვდა, რომელი ტომ კრუზის? ქვემო მაჩხანელი ტომ კრუზი რო აი. არა, რა ქვემო ამერიკელისა ნაღდის. შენ გენაცვალე, ვაი მაგას ფენა რა. არა, აი. აბა დაგვილევია ზავია დღეს და ეგ არის. ეგ არის. მეტი კაი მიზეზი რა გინდა ახლა მითხარი? ხო, ვიცოდი ბიჭო, მიზეზს ეძებდი, გაიგე, შენ რა ხო ისე არა სვამ და შენი გული თვინ შავედი ვიკრიპეტიაში. ვიკრიპეტია, კაი შენ გეიყარე, ჩემ რაჭკვიანი ხარ, შენ გენაცვალე, გადაყველი ხარ ჩემს. არა მოგინდა. არ აქვს ორ ძმებო, თქვენ გენაცვალეთ, აბა მიულოცოთ სიმღერით ტომ კრუზს 63 წლის იუბილე. წლის თავი. გაწლით თავი. მეგობარები გილოცავენ გული, დღეს ტომ კრუზის დაბადების დღეა. გენაცვალე, აბა, შენ თუ იცი რომ ტომ კრუზი თავი ტანი მოვლაში და სახი მოვლაში თავის შემოსავლი 20%-ს იხდის. მეც ეგრე დავაპირე, მაგრამ არ მეყვირვალ. ეგრეა ძმაო, რა, როგორ გინდა რა. აი ახლა გადავიდეთ რეგიონულ ამბებზე, მიმოვიხილოთ თორე არ გამოვა ახლა. აი კიდე ეგრეც ქმუტავს ნაღდად ქუთაისიდან აქ ამბები ნაღდი, ვიცი, აბა მე ეხლა ამას სხვა რამე დაუწყია. აბა რა ვი. მაგიდან რატო არ ამიღნიშნ? ეს ხო ავრიშ, რამდენჯერ უნდა ავრიშო რა? სულ ე ორი კვირის უკან არ მევიტანებთ აგ რა. ო, მაგრამ რა სახლში კაი მაგიდან რო რო შეხედე რა ხმა, კოპიტი. რა კოპიტი, რო წიფელა. იფანი. რა ეუნები წიფელა, ფეხი აქვს იფნის. შეგენაცვლე, მე ისა მიმიშვი ქუთაისამდე. მიდი, მიდი. ესე იგი, მაგ დავიწყო, დოუშვა. არა, ავაღარო ღოშგაკალასავით, შეხედე. მიდი. მთელ მსოფლიოში მე გეხსენებათ, რომ განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ფეხბურთს და მის განვითარებას. ეგრეა, ეგრეა. ხო იცი შენ რა როგორ ვიცი? ნუ ვიცი, მაგრამ ხო და ფეხბურთს რო თამაშობ, ხო. ბურთს დაატყა და ბურთი რო დაეხვეტება და გადაგივარდება სასხა დასაკარგავში და ვერ იპოვი. განავითარებ მასე ფეხბურთს. ვერ განავითარებ. რა გინდა კაცო, აღარ იტყვი შენ როგორ დამაბნიე. ეხლა აღარ მიხვალ თემამდე რა ამბავია ამოდენა შესავალი ბიჭო, პირდაპირ თქვი რა გინდა ხა. შენ რა ფერს შენ ენეცობა ბურბანის ზეკალივით პირში. მაცა მივედი მაგამდე, მაცე და მაცადე მოკლედ ქუთაისში ნიგიაზე რო სტადიონია, იმ სტადიონის ღობე დასკოჩეს. რა დალია, ჯო ჯერ არ გათენებულა რა მოგივიდა რა ქრესო? დასკოჩეს ბიჭო. ფოტო არ არის ეგ? მე რა ვარი სკრუპულოზური ნამუშევარია დააკვირდი. ეგ რას ანიშნავს მე არ ვიცი, მაგრამ სკოჩით რატო გაამაგრეს სტადიონების ტენდერი საკანცლერომა იგო თუ მოგოა საქმე. მე ისა ბიჭო. ვერ გეიგი ახლა შენ მთავარი მიზეზი. ქუთაისი ხო იცი, ჩახუტების ქალაქი რო არის, ხო? ეგ გავიგე, ხო. სკოჩი ჩაახუტეს ღობეებიც ერთმანეთს. მიხვდი? ო, მე თვითონ როგორ ვერ მივხვდი. ეგრე მანდა ორ მეკარე ურჩევ, ხო ვერ არ მიეყუდოს ხოლმე, გაიგე შენ თორე აი ეგ ბურთი რო წამოვა კარისკენა, მინამ იმას ეფხიყება, ვეღარ მაასწრებს მოგერიებას, გაგეთ. აი ეგრე რო გაგ. კი ბატონო, მართალი ხარ შენ. მაინც და მაინც ახლა უდრებს ნუ დაურტყავ. ხო, არა, ღირს. კარს თუ აცდა და დასკოჩილს მოხვდა, იმ ბურთს აძრობს, მერე იქიდან ვინმე. ო, ბიჭო, მანდა მოედანსაც რო გადაატარონ ერთი ფენა მწვანე ფლომასტერებითა, კარგად გამწვანდებოდა სტადიონის. ნო, იბიბინებდა. გადასწარევი იდეია, მაგეც ვეტყვი აუცილებლად მე ძალიან ავარჩავალ იქ. მა რომ მყავ მოსაკალავი რა. გეუბნები, ვენახი ბოლოზე რომ ღობე იყო გამორღვეული და გზაურა იღორები რომ მოძრევოდნენ შიგა. სეტკაში იმოდენა ფული დამახარჯინა, მაგ შობეძაღლა მაგან აი რა გითხრა, დეგვესკოჩა. დეგვესკოჩა რა შეიძლებოდა? მიიკრამ და თანა იმ ზაურას გოჭებსა და ტომ კრუზის დაბადების დღესაც ავღნიშნავდი გებრიელათა. აბა აი ხო უნდა დაატანო. აი ისეთ კაცული გოჭია ბიჭო, აი დედა. ჩვენ მაგი ჩვენი რაფერ ვერ მევიფიქრე ძამია თავის დროზე ამოგძურება ქუთაისი და შენ მიხედი ახლა ჩემო ძამია. ეგრეა, გილოცამთ კი ხალხო, გილოცამთ. ბათუმში ზღვის სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. გაჩედები ჩუმად იყო ბიჭო, მა რომ არ გეიგონოს, მაგ იმიტომ რომ შემოვარდება ახლა და წამიყვანე ზღვაზე და იწყებს იმას, რა ქვია. რაფერაც იცის. ვერ შემამევარდება. გარანტირებულად ვიცოდი და იმიტომ მოუმატე ტონს. რატო ბიჭო? ის თუ გაიხსნა, აქ არ გაიხსნა ვენახი გაფურჩქნის სეზონი, ჰა გაიხსნა. იქ მყავს მის კოჩილი. არა, რა რომ მოგიტან. მაშინ გასაგებია. მაგრამ მაინტერესებს ახლა მე ეს ზაფხულის სეზონი ერთი წლით ადრე რატო გახსნა? ნუ რა გჭირს შენ რა ერთი წლით ადრე იბლიბლი რა არის ეხლა რომელია? იბლიბლისი არ აბა მომისმინე წელს ზაფხული შეგვხვდა სადმე ჯერ და ხო ვერ გევიხადე ეგ გასტუმე ბიჭო არ გავთავდი კაცი მაიკიდან დალიმა მე ნათრა. კაცო ბათუმში დაცხა ეტყობა ბიჭო. აბა მე რა ვიცი ეხლა აქედან რა აგითხრა. კაი ის გეტყვი მე შენ ჯგუას დაგარიგებ სამოცო ვიცხოვრებ თუ გეიგონებ. მითხარი. ხო არ წევიდე და შევამოწმოთ ჩვენ. არ შეიძლება ამდენი მუშაობა ძამია. დე ვისვენოთ პატარა გვტარს ასვენებენ სამჯერ გზაში. ჯერ არა, ჯერ არა. ჯერ ვენახია გაზაფხულჩქნი და ამ თვის ბოლომდე კიდია რეგიონალური ამბები გაიგე მიმოსახილველი რა. აბა როგორ გინდა? ე ბიჭო აღარ მინდა ამდენი მუშაობა, დასვენება მინდა არ შეიძლება. ბიჭო. გასაგებია გევიგე რომ შრომამ შექმნა ადამიანი, მაგრამ ბევრმა შრომამ შექმნა ვირი. იცოდი მაგ შენ? ნუ ახსენებ ხოლმე ეგრე დრო იშოვე და. ერთი შენ მიკითხებ აქ რამესა და მეორე კიდე ჩემი ვირი. ერთმანეთზე უსაქმურები ხართ, მაგრამ ისევ ის მირჩევნია. იგე ღვინოს მაინც არ მინადგურე იქ მაიმუნი ეგა ჩასაყალაპო. დავრჩი ამ თვეში ესე იგი ზღვის გარეშე მე. არა და ვერ პლიაჟზე შევივლი ბიჭო, პლიაჟზე სელაპს მეძახს ხალხი. სელაპი. რათა წონის გამო თუ თემს აჭამ ხოლმე ბევრსა, უმსა. ჰა? ელაპარაკე ახლა. ცურვის გამო ბიჭო. მე რო წყალში გედე მეშობი. სულ სელაპი ვიცურავ. აბა სელაპი არა ცურავს. საერთოდ ეგა ცურავს, ჰა? ერთი ეგ სელაპი რომელი არის ერთი მე განავიხსენებ. სელაპი ბიჭო, რაფერ არ რომელი? ეგ აა ო მოკლე ხელები რო ეგრე რო შვებ. ო გამახსენდა ეს ზღვა კი კარგია, მაგრამ ძალიან შორია აქედან, სხვათა შორის კახეთში უნდა ყოფილიყო ზღვა, გაიგე, მაგრამ აი ჩემეს გურჯაანი ჯობიაო, გურჯაანი ჯობიაო და ჰა, ჯობია და იყო გურჯაანის მიმართულებით. არ ვიცი. არა და ეხა ნადიმრიდან რო გადახედა გურჯაანი, იქ რო ზღვა ლივლივებდეს, რა ჯობია. არა, არა ქნეს. კი ბატონო, იყო გურჯაანი, აჰა. აჰა, გარკითხვა არ გითხო ძამიო ახლა. ანუ რა ესე იგი რო დაუბრუნდი შენ ახლა რას მეუბნები, მე ნუ წელს ზღვაზე მაგ რო წაყვანა დეიფიქრე. არა კაცო, წავიყვან, მაგრამ სეზონი ბოლოსა, ხალხი თავისით რო დააპირეს დაშლასა მემრე რა. მე რო არ დამაბრალონ ეხლა ჩამოვიდა სეზონი ჩააგდო აქაო, რა ვიცი. ბათუმში კი გეიხსნა სეზონი ძამია და შემდეგ თემაზეც დავრჩები მაშინ მე ახლა. მიდი აბა. აჭარა გურიის გასაღარზე. აჰა. შეკვეთილში ციცინათელას პარკი გეიხსნა მან თურმე განახლებული სახითი. მართლა ციცინათელას პარკი რა ხანა გახსნიან, ხანა დაიკეტამენ, აციმციმებენ ეგრე ეგერი მახსოვს. მაგიტო ქვია მაგასა ციცინათელაი პარკი. არა ბიჭო, არა მგონია. მე მგონია უფრო მადანა თამაშობს დენი და მიტომ დაარქვეს ციცინათელა. აუ რა ხდება ბიჭო რა? ეს დამადგა გარა ეგ იასაული. მაი მაგრამ პრიუსივით. მოდი გიბრიდივით. ბიჭო, მოდი და მე მოსმოდა რაღაცეები და მეც ამ აქ ერთი ამბავი. მოდი ჯიგარო, ჯერ მოგვიკითხე როგორ ხართ აბა? პირდაპირ ხასიათში შემოვიჭერი და. ნაბრახუსებები. ო! ბიჭო, პირველ საით არის აქედან თუ აქეთ? ეხლა ეგ ხალხში უნდა დაგვისვა, ეგ კითხვა ვაიდა. რა ქვია? ჩრდილოეთ კორეაში. რა გინდა? იო თქვი. ჩრდილოეთ კორეაში გაუხსნია კიმ ჩენ ისა 20,000 კაციანი პლიაჟი. მაგარია თურმე ძალიან რა. უბრალოდ აი ის არ შეიძლებაო, რა ქვია, დასვენება არ შეიძლება სანაპიროსთანა თურმე. ცურვა. ისა რა ქვია? ხო, რუჟის მიღება, ზაგან რაღაც რაღაცას ეძახიან. დანარჩენი აკეთე რაც აბა, იდი რას აბა. დახარებულია მთელი. იგრიალე ოქრო, იგრიალე ოქრო, მიდი. უხარია თურმე მთელ ჩრდილოეთ კორეას. აი ცოტი თქვენა ეგა. აბა რა გასულელებული იქნებო. საიდან მეწონებოდა, შენ საიდან გეიგე, ის ვერ გევიგე, მე თუ არა, მე საიდან გევიგე მაგა. არა კიდე რაში მჭირდება რომ ვიცოდე ერთი აი მითხარი. მტერი ჩავიდა მანდა რა დასასვენებლად. რათა იცი რა მაგარი ყოფილა იქა. ოღონდ დამსვენებელს თურმე ის რა ქვია, ნაპირთან ახლოს დაჯდომა, რუჯის მიღება, დასვენება და ცურვა ეკრძალება და დანარჩენი ყველაფერი შემოდის. თუ არა, რო ვიკუმიკიდე იქ ხელში აღაწყვეტილა. დახარებულები არიან ჩრდილოეთ კორეაში თურმე. დედა იგი უხარიათ, აბა კიმ ჩენის აწყენინებენ მაგერი ბიჭო. აწყენინებენ და ეტირებად გამჩენი. აწყენინო და იყვნენ ეხლა. ახლა კიდე უცოლო კაცების საყურადღებოდ მაქვს ერთი ამბავი და კი უნდა მოვყვი აქანა. მიდი აბა. თურმე ცოლიანი თურმე არ მოგისმინო. მე ისმინე მაინც. აი მიდი აბა. თურმე საცხა დასაგარგავში. გოგია მხარეს გაიცროლეს. მართალი ხარ შენ გოგია? სეტერივით ქონდეს ყურები. აბა. მოусმინე კარგად. საცხა დასაკარგავში კი არის, პატარა შორს ჯუნგლებში. ო. არსებობს თურმე ველური გადარეულების ტომი, სულელები არიან ველურები. ხო. სადაც 3000 ქალი და 7 კაცი ცხოვრობს. და ამ კაცებს მხოლოდ ბოვშის გაკეთება ევალებათ, მეტი არაფერს არ აკეთებენ ისე გარასახელს. ხო, ეგრეა? ეგრეა. ესე იგი მარტო ჩუსტები უნდა ამაიღლიო, დანარჩენი ზედა გაქვს ყველაფერი რა. ნაცვალი კარგია, რა მინდა რა ეგ რო ვარ ერთი ვერ. აბა, ბიჭო, შეხედე გარავთვალი ახლა ხო იცი ბუღალტერიაში მელე ვარ. ესე იგი მათ ერთ კაცზე 427 ქალი მოდის ბიჭო. შეგენ უფრო სწორად მოდის კი არა მორბის. აჰა. ბიჭო, კაი ტომი ჩანს ეგა და მისამართი არ წერია სადმე, საით არის, მაგარია რა ის. გააკეთე მახსოვს წამოწევი, გააკეთე წამოწევი. ხო, სამსახური, სახლის სამსახური. ბალღი წამოწევლზე კეთდე, ბაბუეტო, ეგეც რო არ იცი შენ და შენ მისი გამკეთებელი ხარ ერთი, აი, აი. ანუ სულ არ გიწევს ბიჭო ადგობა. უფრო მაგარი ყოფილა მაგიდე, ნუ დაწავიდე. შენ ბიჭო, შენ ჭკვიანად იყავი, ჭკვიანად იყავი თუ არა? თუ გაიგო ნანულამ. ნანულამ თუ გაიგო თავი გექნება იმდეურიობიას დაჩეკავს. ო, აი, რო გაიწვი აქ აუცება. მან კაცებმა იცისნე ბიჭო. აგე მოგელას რო არაფერი გამოსდის უფრო მზია თანა და ისევ ცოლობას რომ ეხვეწება. მოგელა უნდა გაუშვათ მანდა. აბა რა. მე არ ამზრუნამ ბიჭო, მე არ ამზრუნამ მოგელა. შენ არა იზრუნავ? რას ამბობ? რას მე გუშინ მზიას ვეხვეწე, ვემუდარე, ვუმღერე მოგელას და გაყე მეთქი ცოლაცა მეთქი, მაგრამ რა ვიცი აბა. რო? გამოყვარა ორივე. რათა? შენ უმღერი? მო, მეცა და მოგელა მაცა. და მზიამაც სიმღერით გითხრათ ო, ფაქტობრივად ეგრე გამოვიდა რა. ეგრეა, რაღაცა სიმღერა არასწორად. არა, ისე მიხოია, მაგ წარმაბად რო წარმეიდგინო ახლა და მაგ იმანახე ერთი რანაირი იქნებოდა ახლა და მამკლა მერე თუ გინდა. ვიდივარ გეტე იღე. როგორ არ მაქვს, ოღონდ მოგელას არ უთხრათ, მამკლავს მერე ეგეცა. მაიცა, მაგაე როგორ ვეტყვით ბიჭო, აგე ჩვენი მილიონი მაყურებელიდან ვინმეს თუ არ წამოიცდა, ჩვენა ხმის ამაღებები არა ვართ. ხო. აბა ჩუმად იკავით თქვენ და გაიგე? ხო. ხო. მე მინდა გაჩვენო. გოუშივე აბა რა. მიდი აბა დაიწყე. მოხედა. უყურე. რომა გორლალიანები ვით თვალები. ალაც ნიპირია აშკარა. აბა ნახე.